საუბრება ანი ჩხიკვაძე, ამერიკის ხმის ჟურნალისტი. მოგესალმებით, ქალბატონო ანი, ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად და საუბრობთ საკმაოდ საინტერესო კითხვაზე. მოკლედ, როგორც უკვე ჩვენ სტუდიაში საუბრობდით, სანამ თქვენთან დაკავშირებას ვთვლობდით იმისთვის იმაზე, რომ საქართველოსი ძალიან ხშირად ისმის ესეთი კითხვა. გასაგებია, რომ საქართველოს ჭირდება ამერიკის შეერთებული შტატების მხარდაჭერა, მაგრამ საინტერესოა, რაში ჭირდება ამერიკას საქართველოს პარტნიორობა და მისი მხარდაჭერა. ალბათ ეს იქნება პირველი კითხვა ჩვენი, რომელიც ძალიან აინტერესებს ჩვენს მაყურებელს. მოგესალმებით. ამ კითხვას არა მარტო საქართველოსი სვამენ და ქართველი ამომრჩეველი, არამედ ამერიკელი ამომრჩეველიც ხშირად სვამს ამ კითხვას, თუ რატომ აინტერესებს ამერიკას დაეხმაროს ისეთ პატარა ქვეყნებს, როგორიც საქართველოა, განსაკუთრებით გადასახადების გადახდელები, რომელთაც ფულიც იხარჯება ამ ქვეყნებისთვის დახმარებაზე, იქნება ეს დემოკრატიის განვითარების კუთხით თუ თავდაცვის კუთხით დახმარება, და ხშირად არის ეს განხილვის საგანი მათ შორის ვაშინგტონშიც. ამას რამდენიმე პასუხი აქვს, რა თქმა უნდა, ამ კითხვას. ცოტა ხნის წინ თავად პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა დააყენა კითხვის ნიშნის ქვეშ სამხედრო დახმარება ამერიკის შეერთებული შტატების ისეთი ქვეყნებისთვის, როგორიც არის მონტენეგრო. მან თქვა, რომ მონტენეგროს ხალხი, მოსახლეობა არის ძალიან კარგი ხალხი, თუმცა შეიძლება ისინი აგრესიულად მოიქცნენ და გამოიწვიონ ამერიკის ომში ჩათრევა. თუმცა ამ კითხვას პასუხი თავის დროზე ჯონ მაკეინმა 2008 წელს გასცა. მან თქვა 2008 წელს, როდესაც საქართველოში შემოიჭრა რუსეთი, რომ ის კითხვა, თუ რატომ უნდა დაიცვას ამერიკამ საქართველო და რატომ უნდა აინტერესებდეს ამერიკელებს, ამერიკელ მოსახლეობას საქართველოსთვის მხარდაჭერა, და ამაზე პასუხი არის ის, მაკეინის სიტყვებით, რომ ხშირად ისტორია ვითარდება სწორედ შორეულ და პატარა ქვეყნებში, როგორიც საქართველოა. ეს გარკვეულწილად პასუხობს პრეზიდენტ ტრამპის რეპლიკას მონტენეგროს შესახებ, და ამასთან გარდა ამისა, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია ის, რომ როდესაც ამერიკის შეერთებული შტატები დებს რესურსებს ისეთ ქვეყნებში, როგორც საქართველოა, აუხსნას საკუთარ მოსახლეობას, თუ რატომ აკეთებს ამას. საინტერესოა ის, საქართველოსთვის ამერიკის შეერთებულმა შტატებმა მხოლოდ დემოკრატიის განვითარების კუთხით 1.8 მილიარდი გამოყო 26 წლის მანძილზე. ეს დიდი თანხაა ძალიან, და ამას გარდა ეს არ მოიცავს ამასთან სამხედრო დახმარებას. ანუ როგორ ფიქრობ, საქართველო ცალკე როგორც სახელმწიფო მნიშვნელოვანი ამერიკისთვის, თუ როგორც დემოკრატიული ქვეყანა კავკასიის რეგიონში? ორივე მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში, რადგან გარდა იმისა, ჩვენ ვესაუბრებთ მკვლევარებს და შევამჯამებ მათ ნათქვამს, მაგრამ გარდა ამისა უნდა ვთქვათ, რომ ორი კუთხით არის მნიშვნელოვანი, მათ შორის საქართველოს დემოკრატიული განვითარების კუთხით და ამასთან სტრატეგიული მნიშვნელობით გამომდინარე საქართველოს პოზიციისა. და მეთიუ ბრაიზამ, ჩვენ ყოფილმა ამერიკის ყოფილმა ოფიციალურმა პირმა, ჩვენ გვითხრა, რომ სწორედ ეს ორი მიზეზია ის, თუ რატომ შეერთებული შტატები ხარ საქართველოს. პირველ რიგში სტრატეგიული კუთხით, აი რეალიზმის პოლიტიკიდან გამომდინარე, საქართველოს ხარდაჭერა არის რუსეთის შეკავების ერთ-ერთი საშუალება, და იმის სწორედ იმისთვის, რომ ისეთი ქვეყანა როგორც საბჭოთა კავშირი იყო, არ მიიღოს ამერიკის შეერთებულმა შტატებმა საბჭოთა სივრცეში. და მეორე მხრივ მნიშვნელოვანია იქიდან გამომდინარე, რომ თუ საქართველოში დემოკრატიული განვითარება სწორად წარიმართება და თუ ეს პროექტი იქნება წარმატებული, ეს იქნება მაგალითი სხვა ქვეყნებისთვის და რეგიონისთვის. სხვა ქვეყნების მაგალითი ახსენეთ და რამდენად შეიძლება ითქვას, რომ ამერიკის ინტერესი კავკასიაში დემოკრატიის გავრცელებისთვის საქართველოზე გადის და ედგვარი სანიმუშო მაგალითი ვარ სხვა იმ ქვეყნებისთვის, რომელიც კავკასიის რეგიონში შედის. ამდენად არის ესე. ეს ერთ-ერთი მიზეზია, ჩვენ მათ შორის ამერიკის ყოფილ ერთ შვესაუბრეთ ჯონ ტეფც, რომელმაც სწორედ ეს მიზეზი გითხრა, თუ რატომ არის საქართველო მნიშვნელოვანი ამერიკისთვის. მისი თქმით, თუ წარმატებული იქნება დემოკრატიული პროცესი საქართველოსთვის, ეს იქნება ნიშანი იმის, რომ პოსტსაბჭოთა და პოსტკომუნისტურ ქვეყნებში შესაძლებელია დემოკრატია განვითარდეს, სრულყოფილ ქვეყნად გარდაიქმნას თავისუფალი ბაზრით, და ეს საქართველო ამ კუთხით არის არა მარტო კავკასიის რეგიონისთვის მაგალითი, როგორც თქვენ აღნიშნეთ, არამედ ასევე იქნება ეს ახლო აღმოსავლეთი თუ სხვა ქვეყნები. რა თქმა უნდა, კავკასიის რეგიონი გამომდინარე საბჭოთა წარსულისა უფრო მეტად უკავშირდება საქართველოს ამ კუთხით, თუმცა საქართველოს რეფორმები ხშირ შემთხვევაში, რომელიც ვარდების რევოლუციას მოყვა, ტექტის თქმით არის იმის მაჩვენებელი, რომ რეგიონს შეუძლია მიაღწიოს წარმატებას. ანი ამ პროცესებს მოყვება პერიოდულად გარკვეული სირთულეები, შეგვიძლია თუ არა ვთქვათ, ვინ არის ან რა არის მთავარი დაბრკოლება საქართველო-ამერიკის ურთიერთობის პროცესებში?
საქართველოს ამერიკის ურთიერთობის პროცესში მთავარი დაპირკოლება ალბათ არის ჩვენი მეზობელი რუსეთი, ამას ხას უსვავს კურტ ვოლკერი და ამბობს, რომ ის პრობლემები, რაც წლების მანძილზე საქართველოს აქვს მის ჩრდილოელ მეზობელთან, არა მხოლოდ ესე იგი საქართველოს პრობლემებია, მაგრამ დღეს ხვდებით ამ გამოწვევებს ასევე ამერიკაში. სწორედ ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ამერიკა ამაზე ყურადღება გაამახვილოს, ის სავარაუდოდ არჩევნებში ჩარევის გამოძიებას გულისხმობდა და ზოგადად გავლენის მოპოვების მცდელობას რუსეთის მხრიდან. კურტ ვოლკერის გარდა ასევე ვეს მიჩელმა ისაუბრა საქართველოს მნიშვნელობაზე რეგიონში და ამერიკის შეერთებული შტატების ინტერესებისთვის, სადაც მან ასევე აღნიშნა, რომ საქართველოს მხარდაჭერა იმ რეგიონის ქვეყნებისგან ქვეყნებში, ასე ვთქვათ, იმით არის მნიშვნელოვანი, რომ საქართველოს ესე ვთქვათ კანარის ჩიტია, რომელიც თუ მიაღწევს გარკვეულ წილად გადაგავგავს ნაბიჯს, ეს სხვებისთვის იქნება მაგალითი. რაც შეეხება პირდაპირ თქვენ კითხვას რუსეთის თაობაზე, ვოლკერმა აღნიშნა, რომ მნიშვნელოვანია საქართველოს დაპირება, რომ საქართველო გახდება დასავლეთის ინსტიტუტების წევრი, იყოს შენარჩუნებული. ასევე მაკეინის ინსტიტუტის უფროსმა მკვლევარმა დევიდ კრეიმერმა ამ ნაწილს გაუსვა ხაზი და თქვა, რომ გამომდინარე იქიდან, რომ საქართველო ევროპაშია, ევროპის ნაწილია, ის დასავლეთმა უნდა შეინარჩუნოს ის ესე დაპირება, რაც მისცა საქართველოს, და საქართველო გახდეს დასავლური ესე იგი ინსტიტუტების ნაწილი. გარდა ამისა, რა თქმა უნდა, საუბარი იმაზე, რომ შეიძლება რუსეთი როგორც თავარი დაბრკოლება მოქალაქეების განწყობის დონეზეც ჩამოვიყანოთ, იმიტომ რომ ჯერ კიდევ ძალიან ბევრი ადამიანი სკეპტიკურად უყურებს ამერიკას როგორც ქვეყანას, სახელმწიფოს და როგორც ჩვენს მეგობარს. შეიძლება თუ არა ეს იყოს რუსული პროპაგანდის შემადგენელი ნაწილი? მადლობა, საინტერესო კითხვა. რა თქმა უნდა, არიან ადამიანები საქართველოში, რომელთა ხშირად გაიგონებს ალბათ, რომ აი რუსეთის მსგავსად ამერიკასაც საკუთარი ინტერესები აქვს, რატომ უნდა უჭერდეს ამერიკა ინტერესების გარეშე საქართველოს მხარს, და აი ორ ნაწილად შეგვიძლია დავყოთ ამ კუთხით რუსული პროპაგანდა. რა თქმა უნდა, ჩვენ არ გვაქვს რიცხვები თუ რამდენი ადამიანი ფიქრობს ამას, რადგან საქართველოს მოსახლეობა დიდ რიცხვებით ხარს უჭერს ევროატლანტიკურ ინტეგრაციას და ამიტომ ეს ადამიანები უმცირესობას წარმოადგენენ საზოგადოებაში, თუმცა ორ ცა შეგვიძლია დავყოთ ეს, ასე ვთქვათ, პროპაგანდა რუსეთის მხრიდან. პირველი არის ამერიკის შეერთებულ შტატებსა და მოსკოვს შორის გარკვეული მორალური ტოლობის ნიშანის დასმა, რომ აი ჩვენ ვართ ცუდი, მაგრამ ამერიკის შეერთებული შტატები ცუდია. და მეორე უკვე არის ასევე პროპაგანდა, რასაც ხშირად გაიგონებთ, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებს და დასავლეთ საქართველო არ აინტერესებს და თუ რაიმე. ძალიან ძალიან ბევრი ადამიანია სამწუხაროდ საქართველოში განწყობილი სკეპტიკურად და იძახის იმას, რომ ამერიკა შორს არის, რუსეთი ახლოს არის და უნდა ვიყოთ. მაგრამ საინტერესოა ამ ადამიანებსაც რომ შეუცვალოთ აზროვნება, ალბათ კარგი იქნება კიდევ ერთხელ უთხრათ, რამდენად არის საქართველო ამერიკის ურთიერთობა ორმხრივი და ეს არ არის სამმხრივი, და ძალიან ბევრი ადამიანის თვალში ის, რომ ამერიკას ჩვენ ჭირდება ამერიკა და არა ამერიკა საქართველო, კიდევ ერთხელ მოახსნათ, რამდენად არის ეს ორმხრივი და რა არის ის თავარის საფუძველი, რისთვისაც შეგვიძლია დავიჯეროთ, რომ ნამდვილად ორმხრივია და არა სამმხრივი. რამდენიმე ნაწილად უნდა დავყო პასუხი. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ეს არის ის ინვესტიცია, რაც ამერიკის შეერთებულმა შტატებმა უკვე ჩადო საქართველოში, და თუ საქართველო წარმატებას მიაღწევს ეს გამართლებული ინვესტიცია. ხალხის აი ამ ყველაფრის განწყობა, ეს განწყობა შემოიტანა ტრამპის გაპრეზიდენტებამ, იმიტომ რომ მისი ხისტი ხასიათი და არაპროგნოზირებადი ხასიათი ძალიან მოქმედებს ხოლმე განწყობებზე ადამიანების. თუმცა შეიძლება მიმომხილველები ხშირად ამბობენ ჩვენთან საუბარში, რომ მიუხედავად პრეზიდენტის განცხადებებისა, რომელიც შეიძლება ვინმეს არ მოწონდეს, საქართველოს კუთხით არაფერი ისე ცვლილება არ ყოფილა რიტორიკაშიც, თუმცა პოლიტიკა, ადმინისტრაციის პოლიტიკა საქართველოს მიმართ არის, გრძელდება, უფრო მეტიც კი წინ ადმინისტრაციასთან შედარებით. ჩვენ მივიღეთ ჯაველინები, სამხედრო დახმარება და ამერიკის შეერთებული შტატები ორ იქნება ეს რესპუბლიკურ პარტიას თუ დემოკრატიულ პარტიას, ანჩი აგრძელებს ესე იგი ორპარტიულ მხარდაჭერას საქართველოსადმი.
დაუბრუნდებით თქვენ კითხვას, პირველ ნაწილი ეს იქნება ინვესტიცია ამერიკის შეერთებული შტატების, რომელიც მან აქცია და მეორე იქნება დემოკრატიული განვითარებაზეც ბევრი ვისაუბრეთ და თუ იმ კუთხით რომ შევხედოთ საქართველოს დემოკრატიული განვითარება იქნება დასტური ინვესტიციების სწორი მიმართვისა შეერთებული შტატების და გარდა ამისა დემოკრატიული მთავრობები ზოგადად არ ომობენ, არსებობს თეორია რომ არ ომობენ სხვა დემოკრატიულ მთავრობებთან, ეს კითხა ზუსტად მეთიუ ბრაიზამ ჩვენთან საუბარში. ამასთან მესამე მიზეზი რაც შეიძლება იყოს ის თუ რატომ არის საქართველო ამერიკის შეერთებული შტატების ინტერესებში არის სამხედრო ნაწილი სტრატეგიული თვალსაზრისით, რუსეთის შეკავების თვალსაზრისით და პოზიცია რომელიც საქართველოს გააჩნია გულისხმობს გეოგრაფიულ მისი სიახლოვე ახლო აღმოსავლეთთან თუ რეგიონის სხვა ქვეყნებთან რომ სადაც ამერიკის შეერთებული შტატებს აქვს საკუთარი ინტერესები და გარდა ამისა რაც მეორე მხარესაც რომ შევხედოთ თუ რატომ ჭირდება საქართველოს ამერიკა ამასაც ხშირად კითხვის ნიშნის ქვეშ სვამენ ხოლმე რომ რუსეთი ახლოს არ როგორც თქვენ აღნიშნეთ და ჩვენ რატომ უნდა ვითამაშოთ ამერიკის შეერთებული შტატები და დასავლეთი და უფრო მეტად გამოვყოთ შეგვიძლია ვაშინგტონი არის უსაფრთხოების გარანტი საქართველოსთვის. საქართველოს ჩვენ ისტორიამ გვაჩვენა რომ რუსეთთან ურთიერთობაში სხვა უსაფრთხოების გარანტი არ გააჩნია დასავლეთის გარდა. ისტორიამ ასე გვაჩვენა თუ რა მოგვიტანა ჩვენმა ურთიერთობამ რუსეთთან, იქნება ეს საბჭოთა კავშირის პერიოდში, იქამდე თუ მის შემდეგ. აქ ნამდვილად ბევრი მაგალითი გვაქვს იმის თუ რატომ არ უნდა ვიყოთ რუსეთთან ერთად და ერთ-ერთი საშუალება იმის რომ თავი დავიცვათ და ჩვენ განვითარდეთ და საკუთარი უსაფრთხოების გამოწვევებს გავუკრავდეთ არის დასავლეთთან თანამშრომლობა. ასევე ალბათ ძალიან ბევრი ქართველის скептицизми, რომელიც ამერიკის მიმართ არც ისე კარგად არის განწყობილი, დაინგრევა ეს скептицизми, მაგრამ ამერიკის და საქართველოს შორის უვიზო მიმოსვლა იქნება, როგორც ევროპაშია, შესაბამისად ალბათ ეს უფრო გამტკიცებს ჩვენი ორ ქვეყანას შორის ურთიერთობას. დიდი მადლობა ანი რომ იყავით ჩვენთან ერთად და საკმაოდ საინტერესო თვისაუბრეთ თემის შესახებ. კარგად განვითარდა. ანი შეკვაძე ამერიკის ხმის ჟურნალისტი იყო ჩვენი გადაცემის პოსტუმარი.